ამ ბიბლიოთეკაში მუშაობა დაიწყე 1987 წელს. ვიმუშავე 20 წელი და 2007 წელს შეგვამცირეს. და იმ შემდეგაც უვლი მე ამ წიგნებს. სახში აქ პროექტებს ახსნიდნენ, აი როცა გაირო იყო შემოსული, ხალხი შემოდიოდნენ. Машин сахში მიმქონდა ხოლმე ორჯერ გადავიტანე სახში ისევ გადმოვიტანე მეორე დრო გამოვიტანე კლუბის იქითა ოთახში შევიტანე წიგნები იქ კიდე წვიმა ჩამოვიდა პოლი ჩაინგრა მთლიანად და ამის შემდეგ ისევ აქ ჩემ ოთახში შემოვიტანე ეს წიგნები აქ იყო ადრე სალაროს ოთახი და არც კარები ჰქონდა არაფერი კლუბი რო არ მუშაობდა მთელი საქონელი შემოდიოდნენ და იმაზე აუდექი გავაკეთე მთლიანად პოლი ცოტა გავკრასკეთ რაღაცა გავაკეთე და საბავშო ის წიგნები შემოვიტანე ამ ოთახში. აქ 4400-მდე ამ ოთახშია და დანარჩენი გარეთ რო დგას, ის აი დასველებული, გაფუჭებული, ის ზუსტად არ ვიცი. ალბათ 5000-მდე მაინც იქნება. მთლიანად. წიგნის სიყვარულმა თან აი მომავალ თაობისთვის შევინახავ მეთქი, რა ვიცი, ყოველთვის სახში ვეუბნებოდი ჩემებს, რომ აი შეიძლება მე ერთი დღეც არ ვიმუშაო მეთქი. სანამ ცოცხალი ვარ, მე მას შევინახავ მეთქი ამ წიგნებს. მე ვინდა დავიწყო იმით, რომ გამოყო ერთ-ერთი ჩვენთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანი, რომელიც მე წარმიდგინეს და მომიყვეს მისი ბიოგრაფია და მომიყვეს მისი განსაკუთრებული ღვაწლი. მთლიანად ხეობის, არა მარტო ხეობის, მთელი ჩვენი ქართული საზოგადოების წინაშე და თამარ თურქოშვილს ღირსების ორდენი გადავცე. პრეზიდენტმა დამრჩილდა რა. მე არც ველოდი, არც ვიფიქრედი ისეთ რაღაც, მე მაგისტრის დიდი მადლობელი ვარ. შენობა უნდა გაკეთდეს, ცოტა უნდა გაფართოვდეს, უფრო თანამედროვე, უფრო ლამაზი ბიბლიოთეკა უნდა ჰქონდეს ჩვენ სოფელს, იმიტომ ძალიან დიდი სოფელია. საერთოდ ანაზღაურება, არა მაქვს 9 წელია ვული ისე. და მოული კიდეც, სანამ ცოცხალი ვარ, სანამ შევძლებ.